გამარჯობა. თქვენ უყურებთ ბათუმი ტივის ეთერით გადაცემას არჩევნები 2018. მე მისი წამყვანი თამარ ტუღუში გახლავართ. დღეს ჩვენი გადაცემის თემაა ბოლო საერთო არჩევნებში ამომრჩეველთა აქტივობის სტატისტიკური მონაცემების მიმოხილვა. გადაცემა მომზადებულია საარჩევნო სისტემის განვითარების, რეფორმირებისა და სწავლების ცენტრის, საქართველოს ცენტრალური საარჩევნო კომისიის მხარდაჭერით. აღნიშნულ თემაზე სასაუბროდ მოვიწვიეთ ახალი თაობა, დემოკრატიული არჩევნების თავმჯდომარე გია გარსევანიშვილი. ახალი თაობა, დემოკრატიული არჩევნების აღმასრულებელი მდივანი ლევან გაბრიჩიძე. აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საარჩევნო კომისიის იურიდიული და ადამიანური რესურსების მართვის დეპარტამენტის უფროსი ფრიდონ ბათნიძე. მოგესალმებით ბატონებო. გამარჯობა. ვისურვებთ წარმატებულ ეთერს. ბატონო გია, თუ შეიძლება უშუალოდ რო გაგვაცნოთ აღნიშნული ზოგადად პროექტის შესახებ. ბატონო, აღნიშნული პროექტი, როგორც თქვენ ბრძანეთ, ცენტრალური საარჩევნო კომისიის ხელშეწყობილი სწავლების ცენტრის დაფინანსებით კონკურსი გამოცხადა ივლისის თვეში და ეს კონკურსის თემატიკა არის ადგილობრივი მაუწყებელი ამორჩეულთა ინფორმირებისა და საარჩევნო ცნობების ასამაღლებლად. და ჩვენ სამართალ ორგანიზაციამ ახალი თაობა დემოკრატიული არჩევნები მიიღო მონაწილეობა ამ კონკურსში და გამოიმარჯვა და ჩვენი თემატიკა არის თემატიკის ყველანი არჩევნებზე. რაც მოიცავს ძირითადად ამ აჭარის რეგიონში თქვენი მაუწყებლობის საშუალებით ამორჩეულთა ინფორმირებას, მათი სოციალური გაუმჯობესება, სოციალური გაუმჯობესება არჩევნების მიდგომას და მეტი ნდობის გამოწვევას არჩევნების მიმართ. როგორც ჩვენ ვიცით, ყველა დემოკრატიულ ქვეყანაში ხელისუფლების წყარო არის ხალხი და მაგალითად 2013 წლის პრეზიდენტის არჩევნებზე მოვიდა 46.6%. და ჩვენი მიზანი არის ამაღლდეს ეს პროცენტი, ამაღლდეს დობა არჩევნების მიმართ. ძალიან ხშირად არის ესეთი მიდგომა, რომ მაინც არაფერი შეიცვლება ჩემი ხმისვლით, ჩემი ხმით. არის ესეთი მიდგომებიც, რომ ზოგიერთს ჩაწერილია სხვაგან რეგისტრირებული და ამ დროს იმის სამართზე არ არის და ვერ იღებს არჩევნებში მონაწილეობას. და ჩვენი მიზანიც ეს არის, რომ აჭარის რეგიონში გაუკეთოთ ფართომასშტაბიანი კამპანია, ჩავატაროთ ამ არჩევნების ინფორმირებისა და ცნობების ამაღლებისთვის. ჩავთოთ მეტი ახალგაზრდები არჩევნებში, ამიტომ ახალგაზრდები ძირითადად პასიურები არიან არჩევნების მიმართ. და ჩვენი თემატიკები შეიძლება მოიცავს, ჩვენი თემა მოიცავს 4 გადაცემას და ძირითადად თემატიკებია, როგორც მოახსენე საარჩევნო სტატისტიკა, არჩევნების როგორი იყო, არის თემატიკა ახალგაზრდების ჩარბეტი ჩართულობა არჩევნებში, შემდეგ გადაცემა გვაქვს ჩვენ ინფორმირება, საერთო ინფორმირება არჩევნებზე და პრეზიდენტის 2018 წლის 28 ოქტომბრის პრეზიდენტის არჩევნების და პრეზიდენტის ინსტიტუტის მნიშვნელობაზე თემატიკა. ჩვენ აი 4 გადაცემაში გავხვდით ამ თემატიკას და შევეცდებით თქვენთან ერთად გავწევთ კამპანია აჭარის რეგიონში თქვენი მაუწყებლობის საშუალებით. ძალიან მნიშვნელოვან თემებს ვეხებით და ძალიან საინტერესოა განსაკუთრებით ახალგაზრდების ინფორმირება და მათი მნიშვნელობა ნებისმიერ ეს იქნება თვითმმართველობა, საერთო ინსტიტუტის საპრეზიდენტო არჩევნები თუ ასე შემდეგ ახალგაზრდების ჩართულობა. როგორ შეახასებდით გასული წლების საპრეზიდენტო არჩევნებს? რა აქტივობებით გამოირჩეოდა გასული წლების საპრეზიდენტო აქტივობები, ანუ საპრეზიდენტო არჩევნები და რას ველოდებით ანუ 2018 წლის საპრეზიდენტო არჩევნების პროცესების დასასრულს? მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. არჩევნები ზოგადად ბატონმა გიამ აღნიშნა, რომ ხელისუფლება ხალხის წყაროა და ხალხს ეკუთვნის ხელისუფლება. შესაბამისად, საარჩევნო უფლება მხოლოდ უფლებას არ ნიშნავს, ეს არის გარკვეული მოვალეობა შენი ქვეყნის მიმართ, შენი სახელმწიფოს მიმართ და ამ ქვეყნის შენებულების გზაზე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ვალდებულება ყოველი ჩვენთაგანის, რომ არჩევნებზე მივიდეთ და ჩვენი ხმა დავაფიქსიროთ. რაც შეეხება სტატისტიკა, ძირითადად საქართველოში ძალიან დაბალია. 2006 წლიდან არსებული სტატისტიკის მიხედვით ყველაზე მაღალი შედეგი იყო 2016 წლის საპარლამენტო არჩევნების დროს, სადაც დაახლოებით 60-61% დაფიქსირდა. და სხვა დანარჩენ არჩევნებზე 2004-2006 წლიდან 2018 წლის ჩათვლით მაჩვენებელი ყოველთვის ძალიან დაბალია და ძირითადად არჩევნებზე ცენტრალური საარჩევნო კომისიის მიერ მოპოვებული ამ სტატისტიკის მიხედვით 60 წელს ზემოთ ასაკის ადამიანები მიდიან არჩევნებზე. ახალგაზრდები, აი 18 და 30 წლამდე ძალიან ცოტა, დაახლოებით 5-10%, ну ცოტა მეტი არის 30-დან 60 წლამდე, სხვა დანარჩენი ძირითადად არჩევნებზე მიდიან უფრო ასე ვთქვათ 60 წელს ზევით არსებული ადამიანები. შესაბამისად, არ ვიცი,
რატომ უნდა ვფიქრობდით ისე არჩევნებზე არ მივიდეთ? მე ვფიქრობ, რომ ყველა ადამიანი უნდა მივიდეს არჩევნებზე და არის უამრავი მაგალითი თუნდაც საქართველოში, აი თუნდაც 2017 წლის თვითმმართველობის არჩევნებზე, სადაც თიანეთში ერთმახმამ გადაწყვიტა თიანეთის მერის საკითხი და გავთელი გახმოვანებული იყო მეჭიაური, ბატონი თამაზ მეჭიაური გახდა, ერთი ადამიანმა გადაწყვიტა მისი მერი გამხდარიყო ის და აღნიშნული ასევე იყო საბურთალოში, მაჟორიტარულ ოლქში თავთვით დავითაშვილმა მოუგო მაჭავარიანს მთელი ოლქი საქართველოს პარლამენტის არჩევნებზე ერთი ხმით. ამდენად ეს თვითმმართველობის იყო და აი საპრეზიდენტო არჩევნებში ზოგადად საპრეზიდენტოში აღმოჩნდა. საპრეზიდენტო არჩევნებში ყველაზე ესეთი მნიშვნელოვანი სადაც გამორჩეული აქტივობა იყო, რა თქმა უნდა, 2008 წლის 5-იანი საარჩევნო. რატომ? რაზეა დამოკიდებული ეს? როდესაც ამორჩეული თვლის, რომ მის მისულას არჩევნო. აზრი აქვს. აი წარმოიდგინეთ, ხო, აღარ გამოდრამდენ აქტივობაზე, რამდენიმე განაპირობებს ამას. პირველი, ამორჩეული ჯერ რომ მის მისულით რაღაცა შეიცვლება. მეორე, საიდან მოდის ეს წმენა, ხო? როდესაც მუშაობს ყველა ინსტიტუტი ინკლუზიური, როდესაც დაცულად უნდა სტავდოთ, ის რომ მნიშვნელოვანი ნაწილია მთელი პროცესის, ხო? ახლა გეამაღნიშნა, როდესაც წინასწარ ფიქრობს რა აზრი აქვს რომ მივალ. ანუ გამოკვეთილია აშკარად კანდიდატი, აი მაგალითად 2004 წლის საპრეზიდენტო არჩევნები იყო, სადაც ხოლმე მიხეილ სააკაშვილი იყო რეალურად კანდიდატი, სხვა კანდიდატი არ იყო არავინ. ჩალონა თელაშუმაც კი არ დააყენა მაშინ თავის კანდიდატურა, ანუ პრაქტიკულად არ იყო კანდიდატი და 93% აიღო წარმატებები მაშინ ხმების. უფრო ადრე შევარნაძის პერიოდში ის არჩევნები დამპირობითად იყო იქ იყო ადრე განსახორდიას ქონდა ეს შედეგი და ანუ შედეგი რა იყო რეალურად ამიტომ არ იქნება ის სტატისტიკა შეუძლებელია აზრია არჩევნები ჩატარება საქართველოში რასაც კი 25% აღარ წდებოდა არ იყრებოდა ის მოსახავს 2004 წლიდან 105% რომ არჩევნებზე ეს რა სტატისტიკა უნდა აი 2008 წლის იყო ყველა საინტერესო ამ ხრივ არჩევნები საპრეზიდენტო რა თქმა უნდა შემდგომ უკვე როდესაც 2013-ში ტარდება არჩევნები ეს უკვე ტიპის არჩევნებია, რაც 2004-ში რევოლუციის შემდგომი არჩევნები და ამდა 2013 წლის არჩევნები უნებრივი იყო, ვისაც ქართული ოცნება დაასახელებდა, საბოლოოდ მოსახლეობის დიდი ნაწილი მას დაუჭერდა მხარს, ეს იყო ურთიერთდაპირისპირება. აი აქედან გამოდის მთელი ეს აქტივობები და მნიშვნელობები და დღეს არჩევნები ზუსტად აქეთ მივდივარ. საკმაოდ ორაზროვანია, ანუ არ არის გამოკვეთილი აშკარად არც ერთი კანდიდატი. ჩვენ ამაზე მეტიც გავჭერდებით, თუმცა მიმოხილოთ კანდიდატ აქტივობას, მაგრამ ეს არის ფაქტი, რომ დღეს ვერავინ ვიტყვის, რომ ეს კანდიდატი უეჭველი იმარჯვებს. ესეთი 100%-იანი გარანტია არ არის. ახლა როგორ წავა შემდგომ და პირველ ტურში დამთავრდება თუ რამდენი პროცენტი, ეს მეორე საკითხია, მაგრამ ფაქტი ერთია. ბატონო ლევან, როგორია დღეს სწორედ მაგრამ აქვე გავგრძელოთ თემა საპრეზიდენტო კანდიდატების აქტივობა, ჩართულობა 2018 წელს. კი ბატონო, დაი ახლა ბოლო პერიოდში მომავალ, რომ ახალგაზრდობა არ იყო ჩართული. აი მაგალითად დასავლეთში და ჩვენთან ციხენებენ, რა გააკეთეს, რომ ახალგაზრდობა ძირითადად ახლა smartphone-ები და სხვა სხვა ტიპის ელექტრონული მომოწყობილობა სარგებლობს და უამრავი სარეკლამო კამპანია მიმდინარეობს დასავლეთში, სწორედ smartphone-ებზე გათვლილი და ტელეფონზე მისდით და ადამიანის ხო ადრე იყო მოგესალმებით არჩევნები მეოცეობის დასკეში, ერთი ბროშურა და პლაკატი დაბეჭდავდი, მისცემ შენ რადიო ჩაერთო, ტელევიზია. შენ ხო smartphone-ებით ხდება ყველაფერი, ხო კინოებს უყურებს ხალხი და ბუნებრივია ეს ჩართული ლობა იძლევა საშუალებას ზოგი პოლიტიკური კანდიდატები ხმარობენ, რომ ასე ფეისბუქი არის გადატვირთული მათი გვერდებით, ინფორმაციებით, რეკლამებით და ამ ანუ ადამიანს გინდა არ გინდა ხელმისაწვდომობა ინფორმაციაზე გეზდება. იგივე მახალგაზრდასაც ყოველდღე უყურებს ამ კანდიდატებს, მათ ურთიერთობას ადვილად იღებს უკვე ინფორმაციას. შეიძლება სახლში სულ არ მივიდეს და ტელევიზორს არ უყურებს, მაგრამ აქ უკვე მიზის ეს ინფორმაცია. იგივე თქვენი ეთერითა ჩემო ფეისბუქში ამ მონაჯრები ნახოს და ამ ყველაფრის საქმის ქუშან ინფორმირებულობა იზრდება და აქედან გამომდინარე თუ კანდიდატები დაინტერესებენ ამ შეხს ახალგაზრდებს და იმ ხალხს, იმ ჯგუფებს ინკლუზიურს, რომელიც არ დადეს არჩევნებზე, რა თქმა უნდა არჩევნებში შეიძლება დიდ გავლენას იქონდეს, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით 40-50% არ ვიცით ვის ამინაცლებს მას. ანუ ვინც ყველაზე კარგად იმუშავებს ამ შეხებზე, ისინი მიიღებენ რა თქმა უნდა ყველაზე მეტ მას. იმ განვითარებულ ქვეყნებში, სადაც მაღალია აქტივობა, იქ ძირითადად ახალგაზრდების აქტივობა მაღალი და სწორედ ახალგაზრდების აქტივობა იწვევს ამ მაღალ აქტივობას. თუმცა არის ზოგიერთი ქვეყნები, მაგალითად ევროპაში, ბელგია, ლუქსემბურგი, საბერძნეთი, სადაც სავალდებულობა და გარკვეული სანქციებია და ამითაცაა გამოწვეული შეხება. აქ ეს დავამატებ, აი საინტერესოა, ანუ ცოტა ვინმე მიწის, რა იყო ჩარევა რუსეთის პირდა ნახონდა ამერიკელის პრეტენზია. საქმეში რომ ამერიკის არჩევნების თავისებურება როგორია, ყველა შტატში სათითაო ტარდება და შტატში გამარჯვებული ხო მე პრაქტიკულად ერთ კანდიდატს. ანუ იქ თუ გადაწყვეტილი არჩევნები, არჩევნების აქტივობა დაბალია. ანუ არის შტატები, სადაც 50-50-ზე კანდიდატები და იქ მოსახლეობა მიდის, იმიტომ ვინ მოიგებს არ იცის, მაგრამ მაგალითად ტეხასში, ხო, დემოკრატები არ დადიან არჩევნებზე, ყოველთვის რესპუბლიკელი იგებენ, იმიტომ რომ იარაღის არამის უფლების ლობირებას ახდენენ და ტეხასში ყოველთვის რესპუბლიკელი კანდიდატი იგებს. მაგრამ დემოკრატები ნიუ-იორკში იგებს ყოველთვის დემოკრატი.
მაგრამ არის შტატები ვაიომინგი და სადაც უბძოლა. აი ზუსტად იქ ხაკერული შეტევა რაზე იყო გათვლილიო. ყალ წინასწარ პრაიმერებს უგზავნიდნენ ამომრჩეველს, სადაც ეწერა რომ ტრამპი იგივე დიდი უპირატესობით რომ ჰილარი კლინტონის ამომრჩეველი აღარ მისულიყო. უამრავი ფეიკ აკაუნტები ამომრჩეველს ისეთ ინფორმაციას ადგენ, რომ ის არ მისულიყო საარჩევნობაზე. აი თითქოს ის კი არა რომ ვიღაცამ გააყალბა ეს ჩაძვრა და არჩევა. არა, მან ამომრჩეველს ისეთ წინასწარ ის გაუკეთა რომ ის მოხდა ჩარევა რომ აღარ მივიდა ამომრჩეველი. აი ინტერესი დაგარკა ამომრჩეველზე ინტერესო. ბატონო, ნაფრიდან ელექტრონული რეგისტრაციების შესახებ რას გეტყვით პოლიტიკური სუბიექტების ჩართულობა მედია და ასე შემდეგ. ეს საქართველოს საარჩევნო ადმინისტრაციის ერთ-ერთი სიახლეა, ცენტრალურ საარჩევნო კომისიამ დაგეგმა ეს ინოვაცია, ასე რომ ვთქვათ, სუბიექტებს, დამკვირვებელ ორგანიზაციებს, მასმედიას გაუადვილა რეგისტრაციები წარმომადგენლების რეგისტრაციასთან დაკავშირებით შეუძლია სუბიექტებს, საარჩევნო სუბიექტები იქნება დამკვირვებელი ორგანიზაციები, თავიანთი დამკვირვებლების წარმომადგენლების სია ელექტრონულად აუტვირთონ და უსახელონ ოლქი შესაბამისი უბანი და ამის მისვლა ოლქებში, ცესკოში და ეს ზედმეტი ასე ვთქვათ ბიუროკრატიული და რაღაც და გავლა რო არ დაკარგონ დრო და საშუალება, ამიტომ შეუძლია ჩაოლუბრებად დაჭდეს კაბინეტში, ელექტრონულად შეაბზოს ცენტრალური საარჩევნო კომისიის ვებგვერდზე განთავსებულ შესაბამის ძვლებში, ატვირთოს შესაბამისი რაოდენობის დამკვირვებელი ან წარმომადგენელი და შესაბამისი რეგისტრაცია მოხდება ასეთი გაეოლებული ფორმით, რაც ერთგვარად გარკვეულ ხელშეწყობა არჩევნებში მონაწილეებისათვის და გარკვეულ დისკომფორტის და დროის დაკარგვის შესაძლებლობას აღარ ქმნის ასეთი ინოვაციები ყოველ შემთხვევაში ხშირად თავაზობთ ჩვენი საარჩევნო ადმინისტრაცია ყოველთვის აი ძიების პროცესშია ყველნაირად ცდილობს რომ რამენერად უფრო მარტივი და მოქნილი და ხელმისაწვდომი და შესაძლებელი იყოს უფრო ადვილი იყოს ეს რეგისტრაციებთან დაკავშირებული და საარჩევნო პროცესებთან დაკავშირებული მიმდინარეობები. ძალიან კარგი დამწერებს უსურვებ. ბატონო გია, 2017 წელს ცესკოს ადმინისტრაციამ შეიმუშავა ახალი, ასე ვთქვათ, პროექტი, ინოვაციური პროექტი, ვესაუბრებით ამომრჩეველს, რომელმაც საკმაოდ გაამართლა წინა თვითმმართველობის არჩევნების პროცესში. აი ახლა 2018 წლის საპრეზიდენტო არჩევნებში გვაქვს თუ არა რაიმე მსგავსი ტიპის ინოვაციური პროექტი და რას ითვალისწინებს ის? დიახ, 2017 წელს ცენტრალური საარჩევნო კომისიამ ესეთი პროგრამა წარადგინა ვესაუბრებით ამომრჩეველს და ეს გუნდი შეიქმნა თვითონ ცესკოს თავმჯდომარე ხელმძღვანელობდა, იქ იყო იქ ცესკოს წევრები, აპარატის უფროსები იყვნენ, ჩადეპარტამენტის უფროსები იყვნენ ჩართული, მთელი აპარატი იყო ჩართული და იყო ჩართული აგრეთვე საოლქო საარჩევნო კომისიები რეგიონებში. და ეს ემსახურებდა რას? ემსახურებდა იმას, რომ გადიოდნენ სხვადასხვა რეგიონში, ეს საბჭოთა საოლქო კომისია თავის თითო ტერიტორიაზე გადიოდა, ხვდებოდა მოსახლეობას ბირჟებზე, თავშეყრის ადგილებზე, ხალხურ ადგილებში და ესე იგი არიგებდა მაისურებს, კეპებს, საინფორმაციო ბარათებს არიგებდა, უხსნიდა ხალხს ადგილობრივ თვართულობის მნიშვნელობას, გამგებლის მნიშვნელობას, მერის მნიშვნელობას უხსნიდა, უხსნიდა საკრებულოს მნიშვნელობას და კიდევ ნდობა გამიმუშავა ნდობა ამორჩევლისადმი, იმიტომ რომ ამორჩევი რატომღაც სულ ისე იყო დაძაბული საარჩევნო ადმინისტრაცია, რაღაცა ესეთი არ იყო ამორჩევთან ახლოს თვითონ რაღაცა გაყალბების მონაწილე იყო. ამით ხალხს შეეცვალა წარმოდგენა, თვითონ ამ ხალხს მე იწოვდნენ საოლქო საარჩევნო კომისიაში, იწოვდნენ და იქაც ესაუბრებოდნენ. ხა ადამიანს რომ მიიწოვ შენთან და საოლქო კომისიაში დაანახებ, აჩვენებდნენ რაღა პროცედურებს, არჩევნების, აქაც აცნობდნენ სხვადასხვა ბუკლეტებს აძლევდნენ და აგრეთვე აი სპეციალურ ჯგუფს ხდებოდნენ, შეშმოპირებს ხდებოდნენ, ცალკე, ცალკე მაღალმთიან რეგიონებში გადიოდნენ ცალკე, სადაც უფრო რთულია ინფორმაციის ატანა. და ამან გაამართლა საშორის, ამან ნამდვილად ძალიან ბევრ გასვლა ქონდა, 400-მდე გასვლა ქონდა საარჩევნო ადმინისტრაციას და მოლქებს. ძალიან ბევრი ნახევარ მილიონამდე ამომრჩეველს შეხვდა დაახლოებით, აი ეს ზუსტი ის არ არის, მაგრამ თათულად არის, მაგრამ უხეშად ოლქების მიხედვით რამდენი ოლქი როგორი იყო და ამან გაამართლა და შემდეგ წელს იგივე გააკეთა, რაღაც ფორმატი შეიცვალა, ისევ ესაუბრებით ამორჩეველს, ოღონდ სათავეში დაარქვეს უფრო ახლოს, მაისურებიც ხო დარეგებული უფრო ახლოს, დადიოდა ცენტრალური საოლქო საარჩევნო კომისია, იგივე ჩართულობა იყო ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის, მოადგილეების, წევრების, აგრეთვე დეპარტამენტის ხელმძღვანელების ყველა გადიოდა ამ შეხვედრებზე და საოლქო კომისიები ძალიან აქტიურად მუშაობდნენ თავის საოლქო ტერიტორიებზე. და პირველ შეხვედრების შემდეგ როცა აკეთებს შეხვედრებს, აუცილებლად პატიჟებდნენ თავისთან ოლქში. და იქ იყო აგრეთვე რაღაც მოსაზრებების ყუთი.
და ეს ამომრჩევლები ამ მოსაზრების ყუთში თავის მოსაზრებას აგდებდნენ, როგორ უნდა გამართულიყო საარჩევნო პროცედურები, როგორ უნდა მუშაო კომისიები და ეს ძალიან მაღალ ნდობას იწვევდა უკვე ხალხში, იმიტომ ის წარმოადგენდა, რომ კომისია რაღაცა საშინელება და აქ ხდება საშინელება, აქ ხდება ზოგადად კომისიების საარჩევნო კომისიებში, ხალხმა დაინახა, რომ ხალხი გახსნილი იყო საარჩევნო ადმინისტრაციები, მეტი ნდობა გამოიჩინა, მეტი ინფორმაცია მიეცა, თუ რატო იჩვენებდა საკრებულოს, რატო ჭირდებოდა ამ დასახლებას და თემს საკრებულო, რატო ჭირდებოდა მერი და ასე შემდეგ, უფრო ინფორმირებული მიდიოდა ეს ხალხი არჩევნებზე, თუ ვის ირჩევდა და რატო ირჩევდა და უფრო ენდობოდა. Ինքრაიშ მოსახლეობას უმაისურები დადიოდა ჩუქარი მაისურები უფრო ახლოს ეწერა ვებსაიტზე ამორჩეველს თემა ის იყო ახლა სლევანდელი უფრო ეს სათაური ჰქონდა და ამაგა ძა დიდი აჟიოტაჟი გამოიწვია მითხოვდეს რეგიონებში და ძალიან ბევრი ხალხი ჩაერთო და აი ადმინისტრაციაში თვის ყოველდღე მიდიოდნენ ამოწმებდნენ სიებს უფრო მეტად და თვის აი რაღაცა მოვალეობას ასრულებდნენ თვითონ მე გადაცემენ მე კი იქ მეზობლებს გადაცემენ უნდა არც საშინელება ყოფილა ეს ჩვენი საარქო კომისია იქ არ ხდება თურმე ეს აგერ მაგვი მეგობრები მივედით შევედით რაღაცა იქ აი პატარა შეიძლება წეულებებიც რაღაც ისე ამორჩოთა ახლოს პროცესი იყო გარდა ინფორმირებისა დობა საარჩევნო ადმინისტრაციის მიერ და კანდიდატებს უკვე გაცნობა და საკრებულოს და თამის მერის მნიშვნელობის უკვე გაცნობა იყო და ამას საკმაოდ გაამართლა და ალბათ რა ვიცი წელსაც აგძელებენ წელს არ დამთავრებული ეს პრობლემა გრძელდება ისევ და საარჩევნო ხა ჩავდივართ მე ოლქში ვაკვირდებით არჩევნებს ყველა ოლქში ხედავთ რომ მაისურებიან ადამიანებს ყველა ოლქში ხედავთ რომ ოლქთან ვიღაც ხალხი იკრიბება რაღაც შედის აქტიურობა ძალიან დიდია ამიტომ აი ეს მასაც ადმინისტრაციამ თქვა რომ კარგი და პროგრამა დაიწყო ინიციატივა გამოიჩინა და ჩვენც მივესალმებით ამ ინიციატივას. ჩვენც პროგრამა იპოვე შენი თავის სიაში, იპოვე შენი. ხო, დამატებს კი პროგრამა იპოვე შენი თავის სიაში. ხშირად არის ეს პრობლემა, რომ აი უბანს ვერ პაულობ სიაში არ ვარ. კი, უჭირს. რაღაც და ხშირად არის მომართავე მოქალაქეები და ეს ერთგვარი ეს დახმარებაა და პრევენცია, ასე ვთქვათ. ოკა ამორჩევლებისათვის იმის გაადვილების მიზნით რომ არ იყოს ეს გაუგებრობა არჩევნების დღეს რომ აი რატო არ ვარ სიაში ან ზოგი არის სიაში მაგრამ ან შემდეგ სიების ცვალებადობა სხვა საზღვრების ცვალებადობა ხშირად ხდება და ზოგჯერ ამორჩეველი დადიოდა ერთ უბანზე შემდეგ საზღვარი შეიცვალა და ის უკვე მეორე კარიში უნდა შევიდეთ მეორე უბანში მაგრამ შედის ისევ იქ სადაც დადიოდა ხშირად ეს გაუგებრობებს იწვევს და ამიტომ ერთ-ერთი კარგი აღნიშნოთ ვიდეო რომ ეს არის პრინციპი ტექნოლოგიების განვითარების ტექნოლოგიის ფორმატი 10 წლის წინ შეუძლებელი იყო smartphone არ ქონდა არავის ესეთი რაოდენობა და გიწევდა მისვა უბანში არჩევნო და აგეთ ეხლა დილით რო გახვალ არჩევნების დღეს აკრიფე ხო ცეფრი არა ჩოლებრი ჩასარიცხე აპარატები როა იქა ჩოლებრად შეგიძლია გადაამოწმო სწავლოს ანუ ავსტრალიაში მაგათ როგორც გეთა შტატში კვისლაში ფორტები 95% მეაქცია smartphone-ების იმან იმ წამსვე გადაიგვანეს და იმ 5% არ საშუალება არ იმი გიხსნება უბნები საშუალება ჩავიდნენ მაგრამ რა არის მნიშვნელოვანი და ამოსული მონაწილეთა რაოდენობა უცებ ახლა პროცენტი 92% იმ წამსვე ანუ ყველას ვისაც ხონდა საშუალება უკვე უბანში რო არის მისასვლელი აძლევდა ხმას ანუ ჩართულობა იმ წამსვე იზრდება და ათენ შედეგებზეც მიიღო ეს გავლენა ძალიან საინტერესო გავლენა იყო ანუ შეიცვალა რაღაც ან ის ადამიანები ვინც ვერ მიდიოდა რაღაცგან ვისიც მას აძლევდა ანუ ეს რა არის სახელმწიფო მიდის ამომრჩეველთან აძლევს საშუალებას ყველა შემთხვევაში მისცე ხმა გასაგებია რომ მუშაო კვირა მაგრამ ვის ვიღაც შეიძლება ზესტაფონში მძღოლია რაღაცა და რატო უნდა წაართვათ რომ ის საშუალება არის ანუ რა თქმა უნდა ცენტრალურ სარჩევნო კომისიას განიხილავს ამას რაღაც ეტაპზე ალბათ აქ ჩვენთანაც მოხდება მაგრამ ხა რაც უფრო ადრე ხარ ჩართული ამ პროცესში უკეთესია იმიტომ რომ ეს აღარ არის მომენტი რომ საქართველოს ახლა მოწყვეტილია და ჩვენ არ ვიცით ეს პროგრამები ეს აბსოლუტურად არა მარტო მხოლოდ ტექნოლოგიების განვითარება ვერ შეუწყობს ხელს რადგან ამისაც ის უფრო საჭიროა ეს ინფორმირება, მეტი ინფორმაციის მიწოდება და უფრო აი სამართლებრივი ცოდნის ამაღლება მოქალაქეებში. ეს მნიშვნელოვანია შენი ეს რა განათლების კუთხით უფრო მნიშვნელოვანია. ეს ამაზე როგორც პოლიტოლოგი თქო, მე მაგ საკითხებს ვწავლობ. აი ეგეთი მომენტი, რატო რა ქვეყანა არის კარგან, თქვა წარმატებული, დიდი და რატო აღარის. ყოველთვის გააკ აი გადაწყვეტი წერტილი. ნებისმიერ დროს შეიძლება შეატრიალო შენი ქვეყანა, რომ ესე იყოს. ეს არ არის დამოკიდებული არც განლაგებაზე, არც კლიმანზე, არც მენტალიტეტზე. არც стереოტიპებზე, არც ტრადიციებზე, რატომ? აი კლასიკური მაგალითია, პოლიტოლოგი ძალიან უყვარდა, ეს არის ქალაქი ნოგალესი, რომელიც არის ამერიკის შეერთებულ შტატებში და მექსიკაში ერთდროულად განლაგებული. ნახევარი არის არიზონა შტატში, ნახევარი შტონოსონარა შტატში, მექსიკაში. ეს თუ ესე იყო 1856 წლის ომის მერე. დღეს უკედლით არის გაყოფილი, მაგრამ რა არის საინტერესო? წლების განმავლობაში ხოიყვნენ ერთად ეს ორი ქალაქი, ბიძაშვილი და იდაშვილები ნათესავებიანი ერთმანეთის. რა არის საინტერესო, რომ აქ იყო მექსიკური არჩევნები, მექსიკური ცხოვრების წესი, ანუ აი სახელმწიფო ინსტიტუტების გულისხმობა. რა თქმა უნდა, ცხოვრების წესი ერთნაირი იყო. სახელმწიფო ინსტიტუტები როგორც მოქმედებენ, პოლიცია, სასამართლო. აქეთ ამერიკული, გამჭვირვალე, დემოკრატიული. რა მოხდა? აი ამ წლების თავზე აქ შემოსავალი იყო $30,000, აქ არ $10,000 განჩენ მოსავალი. დობა სოციალური
იკოლებ. აქეთ ძალიან დაბალია სახელმწიფო ინსტიტუტების ყოველს. აქეთ ძალიან მაღალია. ერთი და იგივე ხალხია. გენეთ უბრალოდ ამათ მაერჩიეს ეს განვითარების და ეს ანუ ნებისმიერ მომენტში ჩვენ და თუნდაც ამარჩევნებზე თუ ავირჩევ გამჭვირვალე ნდობიტა მოქმედება საპასუხისგებლოს ელიტა იგივე როგორც პოლიტიკური ელიტა ისე მოქალაქეები. ჩვენ შეგვიძლია სახელმწიფო რომელიც იქნება წარმატებული. ეს არაფერზე არა დამოკიდებული, იმიტომ რომ დღეს ჩვენ და ჩვენი ბავშვები ზრდებიან ტელემსოფლიოს მასშტაბით. ხო ისინი დიდი ისინი უყურებენ CNN-ს, ვიცი ინგლისურად ჩემი ბავშვი, მაგრამ ფრანგულს უყურებს რაღაცა და არანაირი პრობლემა აღარ არის. მომენტი არ არის, მოწყვეტილები არიან რაღაცა მსოფლიო ცივილიზაციის მომენტთან. ყველაფერი ჩვენზე კარგად იციან, მე სუმეცინება ხომ, მაგრამ შეიძლება მე ნაკლებ ვიცოდე, ვიდრე ჩემ ბავშვებმა, მაგრამ ბევრად ჩართულა, ბევრად მეტენებს ფლობს და უფრო ინფორმირებულია თუ რა ხდება სამ სოფლიოში. და ამიტომ ინფორმაცია მნიშვნელოვანი ინფორმირებას მოსამაღლებელი და სწორედ ახლა შევეხოთ რა ქვეყნიშნა თუ თემა ახალგაზრდების მეტი ჩართულობა რომ მოხდეს აი თუნდაც სტუდენტების იქნება ეს თუ წერა სტატისტიკის დროს ახსენეთ თქვენ რომ ბევრად მეტად შეინიშნება თქვა დარჩენებზე რაღაცა 60 წლის ასაკის ზემოთ ეს არის პატერნის ცენტრი ჩვენ ბავშვებს აი თავიდან ვუდებთ რომ პატარა ხარ თუ დააკვირდები და ტელეიდა ძალიან ხშირად არის სულ გულიმწყდება ხოლმე რომ მაგათ ვიღაცა არის პირველად 60 წლის და არის თქო 35 წლის ან 30 ან 25 წლის შეიძლება ვინმე სტუმარი და უცებ მიმართვა რომ შენ პატარა ხარ რა იცი და აი ესეთი ანუ არ და ამას არანაირი მნიშვნელობა აქვს დასავლეთში ამას კანონიტეტი იჯდება ერთ-ერთი როგორც რასიზმი არის ეიჯიზმი ესეთი ცნება ხო ასაკი დისკრიმინაცია კი ბატონო მე რომ ვიღაცას მიმართო სტუდიაში რომ აი შენ პატარა ხარ დასავლეთში ეს იგივე როგორც მიმართო რასობრივი ნიშნი და ასე შემდეგ ანუ მე რომ ხდები 18 წლის ხუმწლოვანი ხო ალბათ გაიგონ ჩვენ პარლამენტარები ციანიციან ხომ რაღაცა კანონზე რომ აი ბავშვები დაიღუპებიან ახალგაზრდები დაიღუპებიან 18 წლის ხუმწლოვანი ადამიანები ვითი განსხვავდება შენგან ახლა თუ კანონით უპირისპირდება რომ შენ აღირჩიო შედაოცულ შენ დამაქციო მე ესეც ისულები გავაკეთო და იმ ისულებას რაც რო რასიზა წორებაში ხოხდებით აბსოლუტურად მიუღებელია ეს დამოკიდება. ახალგაზრდობას თუ უყურებს ასე, ხო, ან პროტესტია, აღარჯერა შენი, აი გუნდი რასაც ქვია, ხო? ან მეორე არ დადის არჩევნებზე. ანუ აი ეს მომენტი, როცა შენ პატივისცემი შეხედავ, საკუთარ შვილს, საკუთარ ახალგაზრდას, საკუთარ გვერდზე მდგომ ადამიანს, იმ მომენტში ისი ჩვენსკენ წამოვა ჩართულობა გაიზრდება და ერთად უნდა შეხედოთ, ხო? ხო, ახალგაზრდა მომავალი ხო? როგორც პენსიონერს უნდა, კარგი სახელმწიფო, ისე იმ ახალგაზრდასაც უნდა და თუ ჩაერთვება, ერთად საერთო ნიშნულს მონახავ მაშინ აუცილებლად ყველაზე გრძელ კანდიდატებს. ხო, ანუ თვითონ საპრეზიდენტო კანდიდატებისგან უნდა იყოს ეს თუ თუნდაც სხვადასხვა ადმინისტრაციებისგან ყველა ინსტიტუტი ერთად ყველა ცალკე თუნდაც აი ახლა კამპანიაზე ხარ უნდა ესახებოდეს ეს საარჩევნო კამპანიაზე აი განათლება რეფორმების მხრივ თუნდაც ანუ უფრო მეტი იყოს და აი მაგალითად არა ის მესიჯები რომ აი თქვათ პენსია თქვათ აი რაღაცა გაიზრდება ანუ სწორად შეიძლება რომ მიმართოთ ხო ამ მომენტში ისთვის უნდა მივიდე არჩევნებზე რაც მივიდე პენსია ჩართულობა ისევ კანდიდატების ხრიდან ისევ ჩვენი ინსტიტუტებიდან უნდა მოხდეს ფიქრობ ვიდრე და როგორ შეიძლება კანდიდატობა რეალური თქოს მაგრამ რა არის თავი შენ როცა ისაუბრები რეალურად ანუ რაც ხელგეწიფება რო გააკეთო შეცვალო შენი ჯერა ადამიანს და მოდის თუ შენ რაღაც აბსურდულზე ელაპარაკები რაც ვერ გააკეთე ფერას მაგალითად საპრეზიდენტო კანდიდატი იზახის რომ მე მაგალითად ხოლმე დაგინიშნავთ 1000 ლარს პენსიას საპრეზიდენტო კანდიდატის არანაირი საშუალება არ აქვს ამაზე მოქმედება მოახდინოს. ხო ხდებით აშკარად ჩანს რომ ნაცა განსაზღვროს ხო რა თქმა უნდა ეს არის აბსოლუტურად მის კომპეტენციაა. ამას სხვადასხვა რგოლების საქმეა, მაგრამ რაც მის უშუალოდ მოვალეობებშია, იმაზე რა თქმა უნდა თუ ესაუბრება ის დაგიჯერებს. ახლა მე იმას არ მომობრო, სა არა აკუფლება. რას კიდე ის ილაპარაკე, რასაც კიდე იმას დაპირდი, მაგრამ რაც შენი დანაპირებიდან მოდის, იმის საქმე შენამდე უნდა გემდო. სინაღლეს ხომ დობა როცა მე მოვდივარ და შეხმას გაძლევ ხო? ანუ რა თქმა უნდა არის ხოლმე ჩემი ხათრით მიეცდე, შეიძლება ვიღაცამ თხოვოს სხვა მის მე სხვა საკითხია, მაგრამ შენ თუ შენით მიდიხარ, რა თქმა უნდა შენ უნდა ენდობოდე კანდიდატს. რაც უფრო უცხელია, რაც უფრო სანდოა კანდიდატი, მით უფრო რეალურია რომ მასთან მივლენდა ხო? ან მას უნდა უთხრასო შექმნის ეს გუნდი შექმნის, მოიყვანს ეს გუნდს თავისთან ერთად, რომელი გუნდიც ამ პრეცის მომატებად ხელფას ის გუნდი იზრუნებს მისი ხელმძღვანელობით და არა თვითონ. აი საერთოდ ინფორმირება უნდა გადაეცეს, ჩვენ ქონდა მსგავს პროექტები, ეხლა ჩვენ არ სამთავრობოს, იგივე რაც CSCO-ს უნდა მსგავს პროექტები, გურიაში ქონდა, ქვემოქარში ქონდა, ან ინფორმირება. და ჩვენ ამას ვეუნეოთ პირდაპირ და დავუშვათ ეს რა შეუძლია პრეზიდენტს რა კომპეტენცია, რა შეუძლია პარლამენტს წინარჩუნებში, თვით მართლობა რა არის. როგორც ვესაუბრობთ, ხო, მაგრამ აშკარად იწევდა მოსულს პოზი ნოგერ, მაგრამ ჩვენერი ბევრი სამთავრობო მუშაობდა რეგიონებში და თუ მახლა დაიერებს პატრონო რომ თქვა დაილაპარაკები სწორად და აუხსნეს სწორად რატომ იდის იმარჩევნებში, რამ მნიშვნელობა აქვს კერძოდ აი პირად იმარჩევნებს და რა არჩევნულ პიროვნებას რა უფლო მოვალეობები აქვს და რა ისინი აქვს ამ ადამიანების წინაშე თუ აუხსნი აღარ მოსთხოვენ გაუკეთებელს და მოსთხოვენ ყველაფერს და მიდიან არჩევნებში ენდობიან, რომ უკვე ურთიერთობაა და ჩვენ ეს აუშვი ერკვევა ვის რა უნდა მოსთხოვოს.
რა კომპეტენცია აქვს, რომელ არჩევნები მათთვის რა მოაქვს სიკეთე. აი ეს არის თავარი ახსნა. ეხლა უმაღლეს საარჩევნო კომისიას ჰქონდა ეგეთი პროექტი, აი სკოლებში გავდიოდით ჩვენ და ახალგაზრდებთან, სკოლის მოსწავლეებთან, რომელიც ეხლა მივლენა სავარაუდოდ არჩევნებზე და ყოველ შემთხვევაში დაგვპირდე რომ მივლენ ჩემი პირველი არჩევნები და მათთან როგორც ყოველას აი ეს პროტესტის გზობა ქონდა, რატო უნდა მივიდე არჩევნებზე? აი ყოველა ასე საუბრობდა, რომ ბოლოს საუბრის ბოლოს, როდესაც უკვე ამთავრებდით ჩვენ ყველა თუ არა 70-80% იმ ბავშვებისა დარწმუნებული იყვნენ უკვე იმაში, რომ არა მარტო მათ მივლენ, არამედ დაარწმუნებდნენ სხვებსაც, რომ არჩევნებზე აუცილებლად უნდა მივიდნენ. შემდეგ ისინი დაუფარდიჯეთ შესაძლოა უმაღლეს საარჩევნო კომისიაში, უმაღლეს საბჭოს ისიც ხვდა ჯარის ავტონომიური რესპუბლიკის და გარკვეულწილად ეს კარგი ურთიერთობა ყალიბდება ადმინისტრაციას და ამორჩეველ შორის და ამ შემთხვევაში ამორჩეველ წმუნდება იმაში, რომ არჩევნების შედეგზე ადმინისტრაციას გავლენის მოხდენა არ შეუძლია, რადგან არჩევნების შედეგი მასზეა დამოკიდებული, თვითონ ამისულ ამორჩეველზე, მის ნებაზეა დამოკიდებული თუ რა შედეგი დადგება არჩევნებზე, რადგან აღარ არსებობს ის რაღაც მითები რო იყო ყალდება თავისი ყიან აი ცვლიან ეს უბრალოდ მითია უკვე ეს ფაქტობრივია ყველაფერი ის დარღვევები რაც არის ხომ მე თავს ვერ დავდებ რო არ არსებობს და არა მე რასაც ხედავ რასაც ვაკვირდები რასაც ვუყურებ ჩვენ ავი შეგვიძლია ვითქვათ რომ გადამწყვეტი მნიშვნელობა მას არჩევნების წარ აკან გადამწყვეტი რას რეაგირებას ვერ ახდენს თუ ჩვენ ვიღაცას ვირჩევთ მოახდინე თუ არა ამან არჩევნებზე გადამწყვეტი მნიშვნელობა ანუ იმაზე არ არის დარღვევა შეიძლება ყველგან მოხდეს ხო მაგრამ როცა შენ იგებ მილიონი ხმით რომიტად იქ 100000 ხმაც რო იყოს ტყუილი შენ არ წვის ძირითად შედეგს გასაგები რომ ეს ცუდია გასაგები რომ შენ შემდეგიც უნდა გამომასწორო მაგრამ ეს გადამწყვეტი არ არის მაგრამ ერთხელ ვიმეორებ რომ თავარი მაინც და მაინც კანდიდატის და ამორჩევლის ურთიერთობა ძალიან შეიძლება იმ კანდიდატის გაუმართოს რომელიც გონია რომ ყველაზე ნაკლებად არის წარმატებული მაგრამ უცნაუდ ეს კანდიდატი ხდება გამარჯვებული ეს ხდება დემოკრატიულ არჩევნებში ან ჩვენ წინასწარ არ ვიცით მიუხედავად ეს მოსახლეობის 40-55% არჩევანი ჯერ არ ვიცი. და საერთესია ყველა არჩევნებს, რომ ის მიდის არჩევნებს 60% აქტიანს და გადაწყვეტილი ვისმის ცემს. ანუ ეს ყველა ნაცნობები, რომელიც რა საუნდა უყურო გადაცემას კი არა. სუყოლა თუ შეუყურებ და აინც ეს ლანძღავენ მეორეს ხაზრამენ გოჭული ფას მისაზრდა. მე რა არჩევნებზე მივდივარ, ფაქტურად მე მე წინასწარ დაახლოებით ვიცი, მაგრამ აი 40% რომელიც აი უცებ შეივლის ხოლმე მოხდება ან ვიღაცა სამ პარტია იმას იზამს. აი ეს ხალხი ხო ხდება ისე რომ აი კაბინაში შესვლამდე სხვას ფიქრობდა, მაგრამ იქ სხვა შემოხალ ასეთებიც, ასეთი ამორჩეულებიც არის. ხო, მე ჩართულე მე წინასწარი ის უკვე სიმპათია, მეც მაქვს სიმპათია ერთ-ერთი კანდიდატი. მაგრამ ზოგადად ალბათ მიიცან ბოლოში ახლა განსაკუთრებით შეიძლება არც ერთი არ მომწონდეს, მაგრამ ერთ-ერთი ის მაგ ალბათ გიასაც ფრიდონსაც თქვენიც, მაგრამ ჩვენ ჩართულე ვარ და უკვე ვიცი და ხდება რა, როგორც წესი წინასწარ არჩეული ვარ. არი ადამიანებიც ნაკლებად უყურებენ. ხო, ანუ ჩვენ წინასწარებს საზღვრებს თქვა ჩვენი არჩევანის რისკებს, ანუ რა, როგორ დადგება. ჩამოყალიბებული არჩევნები. ხო, მე ამიწონ კანდიდატი, ანუ რატო ვაძლევ ხმას? მე ნაფიქრიმო. ეს აი მინდა ახლა გამოცდილება გარჩენო და ვიცი რას მოიტანს ის კანდიდატი პერსპექტივში. შეიძლება ვერ მოიგოს 83% გონებობა იგებს, მაგრამ აი მის მონაწილეობა მაღალი პროცენტი რისი მომტანია მომავალში ფიქრობ, ანუ მე ჩემი ხმა არ მიმაჩნია დაკარგულად. ანუ ზუსტად ვიცი რომ რას ვაკეთე პირობითად და ყველამ უნდა იცოდეს ესე რას ვაკეთე. ან ჩემი ხმა აი კალათში რომ ჩავარდე რა შედეგი მივიღე. შეიძლება კანდიდატმა ვერ გამოიმარჯოს, მაგრამ აი კალათმა შეიძლება რაღაცა პროცენტი ხელისუფლებასთან რომელიმე ჯგუფს ანახოს ეს არის სწორი გზა. ანუ რადგან მე ვამბობ, რაც უფრო მაგალ პროცენტს აღმოვაჩინებ. ესე იგი ეს არის სწორი გზა, ხო? იქ შეიძლება ხელისუფლება შეხედოს და თუ ეს სწორია, იცი ახლა ჩემი მოიპარა. რა მოიპარა? ერთი კონფლიქტის აგერდა, გამშობა შენ თუ არ გააგერდა ხელისუფლება. ეს არის ყველაზე კარგი ფენომენი, რომ მაგალითად მე ვამბობ და უცა ხელისუფლება მე წავაგე, მაგრამ ჩემი განახორციელება, რა მნიშვნელობა მაგისტვის არ ვაკეთებ, ანუ თუ ჯიბისტვის და იმისტვის მინდა, თანამდებობა მაშინ სხვა საკითხია და თუ შენ ქვეყნისტვის გინდა, მაშინ რა მნიშვნელობა მე განახორციელებს თუ შენი იდეები განახორციელა. უნდობლობის ერთ-ერთი აი ამ არჩევნებზე არ მისვლის ესა, სწორედ აი პოლიტიკური კულტურის არ ქონა ძირითადად. როდესაც არჩევნები დასრულდება, განმოდიან აი პოლიტიკური სუბიექტები და უბრალოდ არ უნდათ იმის აღიარება თქმა აი კულტურულად როგორც ცივილიზებულად თო დამარცხდა არჩევნებში და არა აი მოიპარა, გააყალბა რაღაც და ანუ ესა პოლიტიკური კულტურის არარსებობა და ამიტომაც აღარ ჯერავს. პოლიტიკური კულტურის არარსებობა, ეგ ყველაფერი კულტურა ყველაფერს მოიცავს. რაც უნდა მოგეს პოლიტიკური კულტურა როცა აღიარებ, წააგებ და აღიარებ. თუმცა ჩვენ ისტორიაში ყოველ ერთხელ მოხდა, ხო 2018 წელს 2012 წელს. 12 წელს. თუმცა დამარცხებულმა აღიარა, რა თქმა უნდა, ხო?
პრინციპში ამან ძალიან ჩააცხო მოვლენები და ახალგაზრდებში პროპულად ხელისუფლებაში მყოფმა თქვა რომ წავალი ხელისუფლება როგორც სანიმუშო არჩევნები ამას პარადოქსულად მიდო ხელისუფლების სხვა მოხდა მოხდა ყველანაირი დაძაბულობის გარაშე პრაქტიკულად ანუ დაძაბულობა არჩევნებს წინ მოუძღოდ ეგ ერთი ცალკე გასაგები ყოველთვის ასებს არჩევნო პოლიტიკურ დებატებში თუ გეო თავი მერი არის აი პრობლემა რა პოლიტიკაზე ვაწყეს არჩევნები გახსოვთ ხო ალბათ როცა მისელ საკაშვილ და ლევან გაჩეჩილაძე შეხვდნენ და მე უამრავი ეჭვი მის შესახებ დღემდე არსებობს ამდენად ხოდები და ამას მოყვა 200,000-იანი მიტინგები ბენზინის ხიზე გავიარეთ ხო როცა ციკლები და ხალხი და ლევან გაჩეჩილაძე არ თქვა წავედი და ავიღოთ რაღაცა თუ აი ეს საშინელება არჩევნების მერე ესეთი პროცესი როარი ფაქტიურად ეს ამბობსო არჩევნების შედეგები არ არის არნერეთ ლეგიტიმური კი დაგიფიქსირებენ მაგრამ ოდესაც ამას მანამდე დუღილია და მერე სიმშვიდე ესე იგი მოსახლეობა ნახა შედეგები და ეთანხმა და ყველაფერი გარდაცვალა გადაცემა მომზადებულია საარჩევნო სისტემის განვითარების, რეფორმირებისა და სწავლების ცენტრის, საქართველოს ცენტრალური საარჩევნო კომისიის მხარდაჭერით. ჩვენი გადაცემა დღეისთვის დასრულებულია. მადლობა გიხდით ბატონებო მობრძანებისთვის, ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით შემდეგ კვირაში.